ამაზე რო ვიხუმრო, იმათ ეწინებად, იმაზე რო ვიხუმრო, ამათ ეწინებად. ყველანი ჩავშდებით ციხეში. ვაი მე. დავიღუპე. დავიღუპე. დღეს. გაუმჯობესებული ბიძინა რობოტი. მიგიჭყვი, მიგიჭყვი. საღამო საათსაც. ეს აი შეგინა ვიტყა რომ ეხა მე მიჭირავს ყელი იმ ხარზე რომელსაც უთათუნებდა ბანდერა. როგორც რა ცოტა უნდა. შალვარამიშვილი შოუ იმედზე. ბალან. სახის 2:13 შალვარამიშვილი შოუში. მეტი ხარ მას ახარო წნების სათავე 100 კილოს გამიადგა. რაღა დავამატო.